საერთოდ მე ერთი რამის თქმა მინდა, ძვირფასო მეგობრებო. ძალიან ხშირად ისტორიაში ხდებოდა ასეთი რამ და ძალიან საინტერესო პროცესი არის ეს, როცა ხალხები და ერები ცუდ მართველობას იყენებდნენ სათავისოდ. მაგალითად, ორი ძალიან წარმატებული ერი მსოფლიოს ისტორიაში, რომლებმაც ყველაზე დიდი იმპერიები შექმნეს, ასე მოხდა მათ ისტორიაში. ესენი იყვნენ რომაელები და ესენი იყვნენ ინგლისელები. ტარკვინიუსი, როცა ყავდათ მეფე, მანიაკი, აი ბიძინა სუფთა, სუფთა ბიძინა, რომს ყავდა მეფეები, მეფეთა ხანა, რომის ყველაზე ძველი, ის არის რა ქვია ეპოქა. ბოლო მეფე ყავდათ მანიაკი. ტარკვინიუსი უმიზეზოდ ჯიდა ხალხს, თავის ჭკუაზე ჰქონდა ის მოწყობილი, ძარცვავდა, ტაძრებს ძარცვავდა ყველაზე წმინდას. და რომაელებმა მოახდინეს რევოლუცია, გააგდეს ტარკვინიუსი, გაასრო უფრო სწორად და შეიქმნა რესპუბლიკა. და მერე ის რესპუბლიკა გახდა ზუსტად ის, რასაც ქვია რომის იმპერია. იგივე მოხდა ინგლისში. რიჩარდ ლონგული დიდი მეფე წავიდა ჯვაროსნულ ლაშქრობაში, დარჩა მისი უმცროსი ძმა უნიათო და უხერხებლო იოანე უმიწაწყლო, ჯერ სახელი როგორი არის, ხო? აფერი არ შეხვდა მამამისის მემკვიდრეობიდან, ხო? იოანე უმიწაწყლო იმდენი სისულელები ჩაედინა, რომ ბარონები აიჯანყა და დამარცხდა ბარონებთან ბრძოლაში და თავისუფლების ქარტია. დღეს ინგლისური ენა რატო არის გაბატონებული? იტო კი არა, რომ თელმა მსოფლიო ერებმა არჩიეს ფრანგულს ან გერმანულს ინგლისურ, არა, თავისუფლების ქარტიის გამო გაბატონდა ინგლისი ჯერ ზღვაზე და მერე ხმელეთზე. იქიდან მოდის იმ აქტი, თავისუფლების აქტის შემდეგ ინგლისში და ბრიტანეთში ადამიანი ციხეში აღარ გალახულა, ყმობა არ ყოფილა, ყმაგლეხი არ ყოლიათ. არ იმის აღარ მინდა ახლა კონან დოილის ის არის მოთხრობა, თეთრი რაზმი, ფრანგი და ინგლისელი რაინდები კამათობენ, ომი მიდის ასლიან და ფრანგი ეკითხა, რატო გვიგებთ ომსო, სულ ინგლისელს ეუნება და ინგლისელმა უთხრა, რომ თქვენ რომ მამაცები ხართ, ფრანგი რაინდებიო და არისტოკრატიო, ჩვენზე მაგრები ხართ, მაგრამ გლეხები ყავთ, ომონები, ყმები ყავთ და ჩვენთან თავისუფალი იომენები არიან. აი ეს არის, აი იქიდან მოდის. და ჩვენ ახლა შანსი გვაქვს, რომ გამოვიყენოთ ეს ცუდი ხელისუფლება იმისთვის, რომ კარგი სახელმწიფო შევქმნათ და წარმატებული საზოგადოება შევქმნათ. ამისი შანსი გვაქვს. აგერ არის ტარკვინიუსი და აგერ არის ისა იოანე უმიწაწყლო. აგერ ვარ ჩვენ. თუ ამას მოახერხებთ, მე ვამბობ, მე ჩემი მოსაზრებები მაქვს, ძალიან ხშირად მართლდება ხოლმე, საქართველო შეიძლება ევროპაში ერთ-ერთი სანიმუშო ქვეყანა გახდეს ამ ახალგაზრდების გამოისობით და იმ ჭკუის გამოისობით, რომელიც აქამდე ჯერ არ მოგვიხმია რა. და ახლა შეგვიძლია იმას თავისუფლების ქარტა ერქვა, აგერ გამოვიდა ვინურჩი, არ ვიცი, მშვენიერი სახელი ქვია ქართული ქარტია. ეს არის პლატფორმა, ეს არის ბაზა ჩვენთვის. ამიტომ ვიფიქროთ ამას, ძვირფასო ქართველებო. აი აქ ერთი სია იქნება, ორი სია. მე ერთი სიის მომხრე ვარ, დიდი გრან კოალიციის მომხრე ვარ, მაგრამ თუ არ გამოვა, არ იქცევა ქვეყანა. ერთ რამეს გთხოვთ ყველას, პოლიტიკოსებსაც და ამორჩევლებსაც, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. თქვა, ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლებს გაუფრთხილდნენ სხვა ოპოზიციურად განწყობილ ამორჩევლებს, ისევე როგორც მათ. გაუფრთხილდნენ იმ ბაზას, იმ ბირთვს. აქ ოპოზიციის ბირთვი არის მიხეილ სააკაშვილის მომხრეები. და ვინმეს მოგწონთ ეს თუ არ მოგწონთ, ამ 12 წლის განმავლობაში ეს ხალხი წინააღმდეგობას, შეძლების და გვარად ორგანიზებულ წინააღმდეგობას უწევდნენ ბიძინას ავტოკრატიას. და ამას ფასი აქვს. ფასი აქვს მიხეილ სააკაშვილს. მე მოუწოდებ დანარჩენ ოპოზიციას, მათ შორის ქალბატონ პრეზიდენტს, ანგარიში გაუწიეთ მიხეილ სააკაშვილის პერსონას. მისი პოლიტიკური ცხოვრება და საქმიანობა ღრმათავარ დარწმუნებული დასრულებული არ არის. და ფრთხილად საკუთარ სურვილებთან. ფრთხილად იყავით ყველანი საკუთარ სურვილებთან. აი ეს არის ჩემი მოსაზრება, ჩემი თხოვნა, ჩემი მოწოდება, ჩემი გულის ტკივილი და ჩემი, რა ვიცი, იმედიც ამავე დროს.